სახში ვიყავი დეჩიმთან. მოვიდნენ ჩვენი დივანი უგნისა და ვერ. მოვიდნენ იქა და მითხრეს რომ წამო სასაქმე გვაქვს. გამოვედი, წამიყვანეს, მიმიყვანეს საბჭოსთან. იქ ჩამოსვლეს და მითხრეს რომ ეს რა გაცვიაო? მაიკა მაცვია მეთქი. რა გაცვიაო? ვიღალატეო? ეს რისკ მაიკა გეცოცხლ შეიძლება დააფიქსიროთ. ვისა და ქართული ოცნებისა. განახლდა. ოდა მე მე საქნის ის გამგებელი მოსულარ იყო სიგნალის ცოტა მოიცადე მომასწევინის რომ მოვიდა მე იმასახნა მოვიდა უკვე მაქინა ჩამოვედით მიმიყვანა მე თვითონ შეასახი მე ხლა გაიგებო ეს მაიკაზე იმასახნა და მე წრეში მომიქციე მაიკა ძალად გამხადეს და მომწეს ეს ნაციონალური მოძრაობის მაიკა და ეს ქუდი ჩაიცვი ეს რაღაცვია და ეს ჩამოწეს და ხელი ვერ დამადეს, მაგრამ აპირებდნენ. ხელი დადებდა, ვერ გაბედე. ჩვენ უფრო კაი პირობები შეგიქმნითო ესაო ეგენ მატყუარებიდან და მაგეთ რაღაცები ილაპარაკოს. შენ გადარჩიო და რაზე მეთქვი და ცალხალა ხარ, იმიტომ თუ ხეთორემ ხელ დაგადებდითო მაგარათაო. პიროვნებები შეგიძლიათ და ალექსანდრე ბოქორიშვილი იყო. ერიანაშვილი თამრიკო იყო ერთი. ეგ რომელიც სახში დამადგა და იმასახნა. სამიყვანა. გერო გვარამიშვილი იყო ერთი კიდე სამი დამადგენენ და იმასახნა. მე გაომეხწია მაგ სასტავიდან შუაზე მოქცევისთვის რაღაცე მოვიტყუე რა რომ აი ფულმაძლე 1018-ს რომ იმასახნა. გაომეხწია ცოცხალი. და სულაც მე ხარ ესავარმე. მაგის გამო გავაკეთე ყველაფერი. რომ ცოცხალი გაომეხწია და მაგარი არაფერი არ დაეშავე. ხელფასსაც მოქცემ ბევრსაო 1018-ო. ორ იმას ბავშვებსაც ჩამგაყვანებო თბილისში მყავს 1018-ო სასას გაიკეთებთო და მე მაგათი არ მჯერავს ფაქტიურად. თვეშიო 300 არ მოგცემთო და 1018-ო ორ მაგ თანხას მოგცემთ რაც იქ უნდა მოგცემო. მე მაინც არ გადავალ, მე ვიქნები მაინც ოცნების სიმაში. მაინც ვიქნები. რომ გუში გამოიყვანეთ სახლიდან და მასე განახორციელოთ ფიზიკური, მიაყენეთ ფიზიკური შეურაცხყოფა. არანაირი. გახადეთ ქართული ოცნების ზედა. ხულია ყოველთვის. ანუ არ ეთანხმები? არა. ანუ გასხარ, ანუ არა.